მოგესალმებით მეგობრებო, როგორ მიხარია თქვენი დანახვა? ერთი წუთი წავიკითხავ ახლა მესიჯებს, ხმა როგორ ისმის მეგობრებო, თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ. ერთი წუთით. საღამო მშვიდობისო. მოგესალმებით ყველას, საღამო მშვიდობის. ანა და ესე კოცნა და გულები. აი, ჩემგანაც გულები, მეგობრებო. ერთ სიტყვით. ბეჭდა. ეს იცით რა არის, მეგობრებო? აი, ეს კუბიკები რო გავაკეთე ყავისგან, ხო იცით? ნახეთ. მშვენიერია, ახლა ცივი ყავას დავლევ. და დასაწყისში ახლა რა მინდა რომ გითხრათ. გავაკეთე დაპირებული კექსი, სველი კექსი. გახსოვთ ერთხელ რო გავაკეთე და მე მთხოვეთ რომ რეცეპტი დამედო და ხო და დღეს გადავიღე ამის რეცეპტი. სავარაუდოდ ამ საღამოს ავტვირთავ და დილისთვის უკვე ატვირთული იქნება და შეგიძლიათ ნახოთ. აი, ახლა ერთში აი ამ კექსს მივირთმევ, ნახეთ. არ ვიცი ხა რამდენად გადმოსცემს კამერა, მაგრამ არის ძალიან ძალიან რბილი. უზომოდ რბილი და გემრიელი. მშვენიერია. ჩვენთან ხო იცია ხოლმე ესე მაგარიაო. აქ თურქეთში იციან ესე. გემრიელიაო, როცა რამე მოსწონთ. ასე რომ. ხო ხედავთ რამდენამდე სიგებთ ჩემგან. ისმის კარგათო. და თუ აბულაძე როგორ ხარაბა მოყევი დღეს, რა ხდებოდა შენთანო? ჩემთან არაფერი ისეთი არ ხდებოდა, როგორც ყოველთვის ერთფეროვნებაა, განსხვავებული არაფერი არ ხდება. უაზრო ამინდი იყო, რა თქმა უნდა. და ესეთი ამინდი, რა თქმა უნდა, ადამიანის ხასიათს აისახება ხოლმე. მაგრამ არა უშავს. ყველაფერი კარგად იქნება. ეს დღეებიც ჩაივლის. და მზეც ამოგწყინდება. აი ესე. სხვათა შორის ამოგწყინდა უკვე მზე. მზე ახლა მთელი დღე მოღრუბლული იყო, ისეთი საშინელი უაზრო ამინდი იყო, რომ მეც ძალიან უხასიათოდ ვიყავი. რაღაცნაირი წუხელი სიტყვაც გვიან დავიწინე, ძალიან გვიან დავიწინე და უძილო ვარ, მეგობრებო. ასე რომ თუ რაიმე ისეც შემატყობთ, არი ფიქროთ, რომ რაღაცა ან ცუდათ ვარ, რაღაცა უბრალოდ ძილი მაკლია რა, ძილი, ძილი გამოძინება. ერთ კარგი გემრიელი ძილი მინდა. ერთი წუთით მეგობრებო, მობილურს ინტერნეტზე გადავიყვან, ახლა მე საჩუქარი მაქვს იმისგან, რა ქვია, თურქსელისგან და ძალიან კარგი. თქვენს კი რა ხდებოდა, მეგობრებო, როგორ ხართ, როგორ ჩაიარა დღევანდელმა დღემ? საქართველოში როგორი ამინდებია ძალიან მაინტერესებს. ვინ რომელი კუთხიდან მიყურებს, თქვათ, რომ მითხრათ, როგორი ამინდებია მანდეთკენ. დღეს რა თემას განვიხილოთ, რაზე საუბრობთ? დღეს, ესე იგი, განვიხილოთ აქაურ ფასებზე, მინდა რომ ვისაუბრო და ფასების შესაბამისად ხარისხზე მინდა ვისაუბრო. მერე მინდა რომ ვისაუბრო ზოგადად, რაზე იცით? თავის მოვლა, საერთოდ ადამიანი, აი რატო ხდება ისე, რომ თქვათ, რაღაცა პერიოდები არის ისეთი, რომ ადამიანი თავის მოვლას თავს ანებებს, ანუ რაღაცაით მიუშვებს ხოლმე თავის თავს და ცოტა რაღაცა ჩემი პატარა ისტორიაც მინდა რომ მოგიყვეთ ამასთან დაკავშირებით. აი ეს ჩემო კარგებო,
სიმართლე რომ გითხრათ, აი ჭამის თავიც არა, მაგრამ რაღაცნაირად აი ვერა ვჭამ რა. დღეს ლუკმა არ ჩამიდია პირში, სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი, ეტყობა ამინდის ბრალია. ვერ ვჭამ. აი ახლა ეს კექსიც ისეთი გემრიელია, მაგრამ არ მინდა რაღაცნაირად, რა ვიცი, მირჩენია რომ რაღაცა სითხეები დავლიო. ყავა კარგია, ყავას აზრზე მოყავს ადამიანი, ჭკუაზე მოყავს ადამიანი. ერთი წუთით წავიკითხოთ ისინი მესიჯები და რო არ გამოგვჩეს, რა თქმა უნდა, და ჩვენს გულებში მუდამ და სიხარული სუხევდესო. კი, ჩვენს გულებში რაც არ უნდა იყოს ცხოვრებაში, მეგობრებო, არ არსებობს ახლა ადამიანი, რომ ცხოვრებაში რაიმე სირთულეს არ შეხვდეს, რაიმე პრობლემას არ შეხვდეს, რაიმე იმედგაცრუებას არ შეხვდეს, ხუასია. და მე ვფიქრობ, რომ რაღაც ადამიანი თვითონ, ადამიანმა თვითონ უნდა შეძლოს თავისი თავი აიყვანოს ხელში და არ უნდა ჩავარდეს რაღაცა უკიდურესობაში რა. იმიტომ რომ ძალიან ცუდ შედეგებამდე მიდის ზოგჯერ ადამიანი, აი სუსტინების ყოფის ადამიანები ხოლმე. აი ასე დავიწყებ ახლა მე ჩემი თემის განხილვას. მინდა რომ ზოგადად ფასებზე ვისაუბრო. მეგობრებო, ხმა ხო არ შემოდის რამე თქვენთან, რემონტს აკეთებენ, აქ ფანჯარა კი მიხურული მაქვს, მაგრამ ხომ არ შემოდის რამე შემაწუხებელი ხმა? მაგრამ პრინციპში რომ შემოდიოდეს, ხო ვერაფერს ვერ გავხდები. უნდა აიტანოთ როგორმე. აი მე რა კარგია, როგორ მსიამოვნებს ცივი კოფე. შორე შორე, პრივეტები ანას, მე გიყურებ ფონი ჭალიდანოა. მოგიკითხავ ჩემო კარგო, შორე შორე, მოგიკითხავ როგორია მინდებია ფონი ჭალაში. აბა ეგ მითხარი ერთი უცბად. არა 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 არა, ვერ გავიგე. ეხლა მეგობრებო, ნახეთ ფასები. რამდენიმე ვიდეოებში ხომ მე არაერთ ვიდეოში მითქავს ხო, გარეთ როდესაც გავდივარ ხოლმე ბევრჯერ მითქვია თქვენთვის, რომ ფასები არ ძალიან აწეული და მართლაც ასია. ფასები იზრდება, აი როგორ გითხრათ, კატასტროფულად იმატებს თან, ყოველკვირეულად იმატებს. ისე კი არა, რომ თქვათ რაღაცნაირად კაი აიწია თქვათ რაღაცა პერიოდი და მე რო თქვათ ერთ თვის, ორი თვის ან სამი თვის მე რო თქვათ მოიმატა ისე. ესეა, ყოველ კვირას მივდივარ და ფასები ხდება შეცვლილი. მიუხედავად აი ამ ფასების ზრდასთან ერთად, ხო, ეხა თქვენ საქართველოში ხო ვინ საქარი ნამუშევარი, ვინ საქარი ნამყოფი, ყველამ ძალიან კარგად იცის თურქული პროდუქცია საერთოდ განთქმულია ხარისხით, თუმცა არის ისიც რომ თქვათ ხარესხი და უხარესხოც, ესეთი ვარიანტებიც არის ახლა. მაგრამ აქ ამისი შესაბამისი ადგილებია, თქვათ თუ არის თქვათ უხარესხო საქონელი, ფასიც იმის შესაბამისი აქვს რა. მაგრამ ძირითადად აი ეს სარეცხი საშუალებები თქვათ, აი საკვებს რაც შეეხება ხო, ძირითადად არის ხოლმე ნუ ხარესხიანი აქვს. ანუ ცდილობენ ყოველ შემთხვევაში, რომ ხარისხიანი საქონელი გამოუშვან, აწარმოონ, ხო? ხა ჩვენთან საქართველოში რაც შემოდის, ხო, მე რაც მაქვს, ასე მაქვს გაგონილი, რომ აი გადარჩეული გადანარჩენები, აი ვთქვათ ქარხანაში რომ გადაამუშავებენ უკვე, იქ ხო ხარისხების მიხედვით ხდება ყველაფერი, დახარისხება რა, მაღალი ხარისხი, საშუალო ხარისხი და დაბალი ხარისხი. მაღალი ხარისხი, რა თქმა უნდა, გადის ცოტა ისეთ ქვეყნებში, ცოტა მაგარ ქვეყნებში, ბჭყალებში ვიტყვი. საშუალო დონის ტავარი შესაბამის ქვეყნებში და დაბალი დონის ტავარი, ანუ დაბალი ხარისხის ტავარი შემოდის აი ესეთ ცოტა ისეთ ქვეყნებში რა. ხოდა საქართველოშიც გამიგია, რომ შემოდის აი ნარჩენები გადაამუშავებენ იმ ნარჩენებს, რაც რჩება თქვა სიტყვაზე და იმას გადაამუშავებენ ახლიდან რაღაცნაირად და შემოდის ის ჩვენთან. ანუ მაღალი ხარისხი ბოლოხანებში შემოდის რა, უკვე ის თვითონ აქ ყოფი ადამიანები თუ შემოიტანენ პირდაპირ იმითი, თორე ერთ სიტყვით ესე მაგ გაგონილი რა, არ ვიცი. არ ვიცი, ეს ამ საკითხში არ ვარ ჩახებული.
ხო, ხმარისმის არაფრის შენს გარდაო. ჰა, ძალიან კარგი. დათო აულაძე, ფასებილის რისი მაგალითად და ლირა მაინტერესებს ქართულ ფულთან რამდენი, ანუ რომ შევატაროთ აქაური და იქაური ფასებიო. კი, ვიტყვი ამაზე. ამის თქმას ვაპირებ. ქეთევან ბაქრაძე, მოგესალმები თბილისიდან, უამრავ სიხარულს, ბედნიერებას გისურვებ. ანა, ძალიან დიდი მადლობა. დათო აბულაძე, სალამი, მეგობრებო, ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდითო. ნამდვილად ყველას მოგესალმები, ვინც ახლა შემოგვიერთდით. რა არის იცით? ლირა, როგორც მე ვიცი, ახლა დავუგლებ, ნახეთ და როგორ გითხრათ. 100 ლარი გამოდის 15 ლირა. მანამდე იყო 100 ლირა გამოდი. არა, უფ, ძალიან დიდი ბოდიშით. 100 ლირა გამოდის ახლა 15 ლარი და ადრე იყო ხოლმე 100 ლირა გამოდიოდა 20 ლარი. აი ბოლოს მე როცა ვიყავი საქართველოში ჩამოსული, ხო? ბათუმში გადავახურდავე, დამჭირდა ფული და 100 ლირა გადავახურდავე, მაშინ მომცეს 20 ლირა. ეს ხდებოდა დაახლოებით აგვისტო ივნისი, სადღაც 1-5 თვის წინ ხდებოდა ეს და ეხა თურმე დაიწია 15 ლირა გახდა 100 ლარი. ეხლა ნახეთ რისი თქმა მინდა მეგობრებო, რის თქმას ვაპირებ. ლელა ბოლქვაძე, როგორ ხარ? ძალიან კეთილო და ლამაზო ანაო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჩემო კარგებო. თუმცა ბევრს არ სიამოვნებს ჩემო კარგებოს რო გეუბნებით ჩემო ძვირფასებოს, მაგრამ თქვენ მაინც ძვირფასები ხართ თითოეული ჩემგანი, როგორც ჩემი გამომწერები, რა თქმა უნდა. ქეთი მეზრიშვილი, სალამი ანი, მოგესალმები ქეთი. ხო და იცი რისი თქმა მინდა მეგობრებო, რომ ხშირად ესეთი რამე ხდება, რომ აქაურ ფასებს ადარებენ საქართველოს ფასებს, ანუ ანგარიშობენ ლარებზე და ესეთნაირად. მე ამბობ, რომ თქვა ძალიან იაფი გამოდის, არაფერი ძვირი გონიათ, რომ ძვირი არ არის, მაგრამ სინამდვილეში ხო, აი ჩვენ ხო აქ ლარებზე არ მუშაობთ, ხო? ჩვენ ხო პირდაპირ ლირებს ვიღებთ და წარმოიდგინეთ, ისეთ ხელფასებზე ვმუშაობთ, რომ აი ეს ფასები ხო მართლა ძალიან ძვირი. ახლა ერთი შამპუნი რომ 35 ლირაღის და 38 ლირაღის, ხო? ეს უკვე აი ძვირი, ეს იაფს ვერ იტყვი ამაზე, მაგრამ ლარებზე რომ გადავიანგარიშოთ ახლა 38 ისა რა ქვია, 35 ლირა ხო ლარებზე რომ გადაიანგარიშო, კაპიკები გამოდის მართლა, ლარებზე იაფი გამოდის. მაგრამ ლარებიდან ლირაზე რომ გადმოიყვანოთ, იგივე გამოდის პრინციპში, ხვდებით? მაგრამ ესე არ უნდა ვიანგარო, მე ვფიქრობ, რომ ესე არ უნდა ვიანგარიშოთ. კი, ახლა მე რომ ლარები მქონდეს სიტყვაზე, ხო? და გადმოვიყვანო ლირებზე, მე ძალიან დიდ მოგებაში ვარ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? მე მაინც უნდა გადავახურდო, მაინც დოლარი უნდა ვიყიდო 500-ია, მაინც ის ლარი უნდა ვიყიდო, მე აზრი არ აქვს. ანუ რაღაცნაირად მე არასწორად მიმაჩნია ხოლმე ეს რო ანგარიშობენ, რომ აი იმ წუთში თქვათ ფასები თუ 50 ლირა გადაყავთ ხოლმე იმ წუთში ლარებზე და იცახთან, ნუ რა იაფიაო, ესე არ არის, ესე ნუ ანგარიშობთ. ესენია ნუ ანგარიშობთ. როგორც ახლა მანდარის თქვა სტანდარტული საქართველოში სტანდარტული ფასები, ხელფასები ხო, როგორც მანდარის საქართველოში თქვა 600 ლარი, თქვა 700 ლარი არის სტანდარტული ხელფასი საქართველოში, 500-ია და როდესაც ღირს ერთი შამპუნი თქვა 10-15 ლირა, ისა ლარი ხო, ძვირია, 500-ია. აი წარმოიდგინეთ, იგივენაირად აქ ხდება, როდესაც არის სტანდარტული ხელფასი აქ და ადევს ესეთი ფასები შამპუნებს, იმას უკვე ძალიან ძვირია. ამიტომ მე აქ მუშაობ ლარებზე, ისა უფ, იმე რა დამემართა, მუშაობ ლირებზე, ვიღებ ლირებს და მე ამის მიხედვით ვანგარიშობ. ლარებზე არ გადამყავს. ესე არ ვანგარიშობ. მარიამი, სალამ ალეიკუმ. ალეიკუმ სალამ. ესე ითქმის. აჰა. ანუ ხო ხვდებით რა არის ითქმაც მინდა მეგობრებო. ხო და აი ამ ყოველფერთან ერთად მიუხედავად იმისა რომ ფასები ძალიან მომატებულია, ხარისხი გააფუჭეს და გეტყვით ახლა. შედარებას რო ვაკეთებ, აი მაგალითად ავიღოთ თურქული ყავა.
ძალიან გაძვირდა, ადრე ღირდა თურქული ყავა, რამდენ სვათს ლივით ხოლმე, მე თუ აღარ მახსოვს. ჯერ 3 ლირა ღირდა ხოლმე, 3 ლირიდან მე გახდა რამდენი 5 ლირა, 5 ლირიდან გახდა 5 ლირიდან გახდა 10 ლირა და 10 ლირიდან ჯერ იყო 12 ლირა და ეხლა მთლად ავარდა ფასი 17 ლირა გახდა. მეგობრებო, თურქული ყავა 100 გრამი ყავა. და როდესაც ვადარებ მე ადრინდელ გემოს, ხო, როდესაც მე თავიდან ჩამოვედი და ეხლა სანამ მიეჩვევი ხო ცოტა გეუცნაურებო გემო, მაგრამ რო ეჩვევი ხო, უფრო არომატული იყო, უფრო კარგი დასალი, სასიამოვნო დასალები და ძალიან გააფუჭეს, აი ელემენტაროს ვიწახი რა, ყავა. ძალიან გააფუჭეს ხარისხი, არა მარტო ყავა. შამპუნებს ისეთი ფასები აქვს, რომ ხო გეურე აღარ მოგინდება და დაბანა აღარ მოგინდება, თავის მოლა აღარ მოგინდება, ისეთი ფასები აქვს ყველაფერს. იმ დღეს ვიყავი, აი ეს ბალზამები და ისინი რო ვიყიდე, ხო იცით? ეხლა წარმოიდგინე, ხო ხალი ხარ და რაღაცნაირად შედიხარ ესეთ მაღაზიაში და იქ იმას დაინახავ, ის გჭირდება, ის გჭირდება და ისეთი ფასები ადევს ხალხო, რომელ ყიდვაზეა საუბარი, რომელ ყიდვაზეა. მაშინ გამოდის, რომ შენ უნდა იმუშაო მარტო შენი თავისთვის რა, აქ სხვა არაფერი. ისიც არ გეყოფა დაჟე. თქვათ, რაც ხელფასი გვაქვს ჩვენ, ახო ისიც არ გეყოფა. თქვათ, რაც ელემენტარულს, რაც აუცილებელია, იმას გულისხმობთ, რომ ხა ზედმეტებზე აღარ მაქვს საუბარი, ზედმეტი რამე რომ შეიძინო და აი ამ ყველაფერთან ერთად, აი ამ ფასებთან ერთად ხარისხი ძალიან დაეცა, ძალიან გააფუჭეს და რაც დარჩა ხარისხიანი, რაც შემორჩა, ხო აი ორმაგი ფასი ადევს რა, დამიჯერეთ, ორმაგი ფასი ადევს. ერთ წუთი წავიკით, ხო დათო აბულაძე გვეუბნება, ხო და სადაც მუშაობ, იქ უნდა მოქონდეთ შენთვის ელემენტარული ჰიგიენის საშუალებები, მაინც სხვა თუ არაფერია. ლიკა სვანიშვილი გვეუბნება, ანა ბანა როგორ ხარო? ძალიან კარგად, დიდი მადლობა, ჩემო კარგო. რა არის იცი, ელემენტარული საშუალებები მოაქვთ კი, რა თქმა უნდა, ის რაც აუცილებელია ოჯახში, მაგრამ იმას ვერ მოსთხო, რომ შენ რაც გჭირდება, ვთქვათ რაღაცა იქ კრემი გჭირდება, იქ რაღაცა თმის კონდიციონერი გჭირდება, რავი, რაღაცები ხო გჭირდება, ხა ადამიანს მარტო საპონი და ისინი ხო არ არის, ხო შენ პირადი ჰიგიენისტვის ხო ამას ვერ მოსთხო, არ მოგიტანენ უბრალოდ. ჩვენ ამათ მოაქვთ როგორ იცით, რომ რასაც მებოხმაროთ, რასაც მევიყენებ, თქვათ ესეთი საშუალო, აი თქვათ საპონი, სარეცხის ფხვნილი, თქვათ სარეცხის კონდიციონერი იქნება თუ რავი, აი ესეთი საოჯახო რაღაცები, მაგრამ აი ხა ჩემი პირადული რაც არის, ხო იმას არავინ არ მომიტანს. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ არსებობენ ისეთი ოჯახები, არიან ისეთი ოჯახები, რომ მოაქვთ რა შამპუნი იქნება თუ რაც იქნება, ხო თმის მომსავლელი საშუალებები, საერთო იმაში, საერთო იმიდან შეიძლება გამოიყენო ხა, მაგრამ მაინც ასია თუ ისია პირადი ჰიგიენისტვის რაღაცეები გჭირდება. ვერავის ვერ მოსთხო, ხო ასია. ეს ამას გულისხმობ რა. ვოვა ზელენსკი, სამშვიდობის დიაცო, სათხარ თავი რომ მოგვანეტროთ. ო, ვოვა ზელენსკი, მე არ მოგანატრეთ თავი, შენ სათხარ თორეთ. მე აქ ვარ ყოველ დღე თითქმის ზედიზედ, აგერ სამი დღეა ლაის ვიღებ. და შენ სათხარ. თეა მამულაშვილი, ანა მოვედი, მეც კეთილი იყო შენი მოგზანება. თეა, ძალიან გამეხარდა, რომ არ ხართ. ეს არის რა. და მე რეიცით რა არის, აი ამ ყოველფერს რო გადახედავ, ხო ფასებს რო უყურებ, დათო აბულაძე გვეუბნება, მაშინ ისეთი ხელფასი უნდა გქონდეს, რომ ყველაფერს გაწვდეს ადამიანიო, ხო? ესეთი ხელფასი უნდა გქონდეს, ხო, რომ ოჯახიც არჩინო, შენ თავსაც მიხედო და ესეთი ხელფასები აქ ის არ არის, აქ არ არის. ეხლა ოჯახის რჩენა შეიძლება ვიღაცამ იფიქროს ის, რომ
ჩემი იცით რომ ჩემი ბიჭი დაქორწინებულია, ცოლი ყავს, დედამთილი ვარ სხვათა შორის, შეგახსენებთ ვინც არიცით. ხო და ეს არის. არა, ოჯახს არჩენ რა მხრივ, რომ ჩემი შვილი მუშაობს თავისთავად, თვითონ ინახავს თავისთავად, თვითონ ინახავს, მაგრამ მე როგორც მშობელი ერთადერთი შვილი მყავს და რა თქმა უნდა ეხლა შიგადაში შეეშველები, დაეხმარები, ქირით ცხოვრობს, ხუასიად ეხა მარისთვის ხარ ხო, დადგე ხა და შენ თავ მარტო შენ თავზე იფიქრო, ესეც არ გამოდის, კი, თუმცა დრო იმისა რომ ადამიანმა შენ თავზე ცოტა შენ პირად ცხოვრებაზე ციფიქრო, მაგრამ ვერ შვილს ვერ კრავ ხელს, ხუასია რაღაცა პრობლემა რო აქვს ახლა ხდება ისე რომ თქვათ ადამიანი იჭედები რაღაცნაირად და გინდა ვიღაცის დახმარება გვერდში დგომა ხუას მე ჩემი გადმოსახედიდანაც ვიწახი მეც რომ აქ გამოცდილი ასეთი რამე რომ მარტო რო ეპოტინები ყველაფერს და რო არავინ არ აკავს გვერდში მდგომი ხო ეს ძალიან რთულია ხო და ახლა ჩემი შვილი კი მუშაობს კი აქ თავისი შემოსავალი მაგრამ მე ვცდილობ რომ რაღაცნაირად მაინც კიდე შევეშველო რა უბრალოდ ისე კი არა რომ ჩემ კისერზე იყოს და მე მაგიტო ვარ ბევრს შეიძლება ასე ეგონოს რომ მე მაგიტო ვარ წამოსული და ჩემ შულს ვინახავ ჩემ ბიჭს ვინახავ არა ჩემო ბატონებო ესე არ არის მე ჩემ შულს არ ვინახავ ჩემი შული თავისთავად ძალიან კარგად ინახავს მშვენივრად შრომობს ბავშვი და გამოიმუშავებს იმ თანხას რაც სჭირდება მაგრამ მე ვეხმარები აი ასე იმიტომ რომ ვიცი დახმარების გარეშე ცხოვრება გვერდში რო არავინ არ გიდგას ხო ასე ცხოვრება რამდენად რთულია მე ძალიან კარგად მაქვს გამოცდილი და ხა ერთადერთი შვილი მყავს და რატო უნდა თქვათ კი დამოუკიდებლობას ეჩვევა ასეთ ცხოვრებას სამბორძოლას ეჩვევა ასეთ სახით ადამიანი მაგრამ რაღაცა მომენტები არის ხოლმე რომ უნდა შეაშველო რა ჩემი გამოცდილებიდან ვიცახი უბრალოდ ერთი წუთით ნათია ანუშკიო და გულები გამომიგზავნა. ნათი, აი ჩემგანაც გულები მიიღე, ჩემოკარგო. ლელა ბოლქვაძე, როგორ შეიძლება შენი ვიდეოები და ლაივები არიყოს ყურებადი, როცა ასეთი წრფელი ხარ, ასეთი ხარ, ასეთი არ ერგებ როლს. ძალიან დიდი მადლობა. ლელა, ასეთი ვარ. რა ვქნა, ვერ მოვირგე ფარ შემიცნია და ერთი კითხვა მაქვს, რა მიზნები და გეგმები გაქვს საერთოდ ცხოვრებაში, რა საპირებს, სადამდე აპირებ მან ყოფნასო? არ ვაპირებ დიდი ხანი აქ ყოფნას, მე ჩემ ძველ ვიდეოებში ეს ნათქვა მიმაქვს, უკვე მე ყელ შემომივიდა აქ ყოფნა, დავიღალე უკვე ესე ჩემი ოჯახისგან შორს ყოფნით, აი ესე 4 კედელს შორს გამოკეტილი დავიღალე, მართლა დავიღალე უკვე. აღარ მინდა ესეთი ცხოვრება, აღარც ფული მინდა ესეთი, აღარც ოუ. არ ვაპირებ დიდი ხანი, ძალიან ახლო მომავალში ვაპირებ საქართველოში დაბრუნებას, მაგრამ ვერ შეგპირდებით რა, ჯერ ხა ახლო მომავალში არ გულისხმობ დღეს და ხვალ, მაგრამ ფიქრობ გეგმაში მაქვს. ცოტა რაღაცნაირად იქნებ ჩაწყნარდეს ეს რაღაცა არეულობა, ეს რაღაცა დაძაბულობა და ნახოთ. რაღაცა იქნება, რაღაცას. მრავი არაფერს ისეც განსაკუთრებულს არ ვაპირებ. ნახოთ, რო გიჩვენებს წინასწარ ადამიანი ვერაფერს ვერ დაგეკმო, ხო? იმიტომ რომ არ იცი რა დროს რა შეიცვლება. ხო და ესეა რა. რაზე ვსაუბრობდი? ფასებზე. ხო და რა არის ის, რომ შედიხარ მე მაღაზიებში ასეთ ფასებს რო ხედავ, ძალიან ბევრი რამე გინდა ადამიანს, რომ შეიძინო, ძალიან დიდი სურვილი გაქვს ადამიანს, თქვათ რომ მოუარო შენ თავს, იყო მოწესრიგებული, აი ყველანაირად, ნუ რავი, ნუ შემეკამათება ეხლა იმაში, რომ თავის მოწესრიგებას და თავის მოვლას არ უნდა ფინანსები, როგორ არ უნდა მეგობრებო ფინანსები, ძალიან ელემენტარული არ ვთქო, რომ ცოტა ნორმალური ხარისხიანი შამპუნი რო იყიდო, რომ შენი თმა წესრიგში იყოს და გესიამოვნოს, ხო, შენ თმას რო შეხედო. წარმოიდგინეთ ახლა მე ხო თქვა ხელი მიმიწვდება, კაი, მე ხელი მიმიწვდება, მე შემიძლია რომ ყიდო, მაგრამ აი ვიყიდო, მაგრამ ვისაც არ მიუწვდება ხელი იმ ადამიანებმა რა ქნან, ხო ასეა. განა არა აქვთ ასეთ ადამიანებს იმის სურვილი, რომ თქვა
მოუვარონ თავს. მე კიდე არ მისმის როგორი ადამიანები სიცით. აი როდესაც ხედავენ მოულელ ადამიანს, ხო, მოულელია, მოუწესრიგებელია. არ გულისხმობ რა სიცით ელემენტარულ შხაპის მიღებას და რაღაცა ესეთ კი ადამიანი რო სუფთად გამოიყურებოდე და უბრალოდ დაბანილი ხო ეს აუცილებელია, მაგრამ აი ძალიან ბევრი რო ისეთი გოგოები დადიან ძალიან ეგეთი თავმოვლილები და მერე სხვას რო ესე დახურებენ რო ისინი შედარებით ცოტა მოულელები არიან მათთან შედარებით, ხო, მე აი ზემოდან დახურებენ, მე ესეთი ადამიანების არ მესმის. ესენი ფაქტურად არ უფიქრდებიან რას იცით, რომ ანუ არა აქვთ ის ხედვა, რომ ამ ადამიანს შეიძლება ძალიანაც უნდა, როგორც ქალს, როგორც მანდილოსანს ძალიანაც უნდა, რომ თავს მოუაროს, იყოს მოწესრიგებული, გამოიყურებოდეს ძალიან მაგრად, მაგრამ არა აქვს ამის საშუალება. რამდენი ვიცმე ხალხო, იცით, რამდენს ვიცნობ ასეც, რომ ძალიან უნდა რომ ის თმაც თქვათ შეიღებოს, ის შილაკიც გაიკეთოს, მოწესრიგებული იყოს, თქვათ ის მოვლილით მაქონდეს, კარგი სუნამოეს ხარ, თქვათ სასიამოვნოდ გამოიყურო, კარგი ჩასაცმელი ქონდეს, როგორ არ უნდა ეს, ძალიან ბევრს უნდა. განა ბევრს არის მის და გემოვნება არა აქვს ამისი, მაგრამ არა აქვს საშუალება, მეგობრებო, და ასეთ ადამიანს ზემოდან როგორ უნდა დახურო, მე არ მესმის. მე ბევრჯერ მიფიქრია ხო, მე ღმერთის წინაშე ვიძახი ხალხო, თუ ვიტყუებოდე, რომ ძალიან ბევრჯერ მიფიქრია ასეთ ადამიანებზე, ასეთ ქალებზე, ახალგაზრდა გოგოები, რომლებიც ურთულესი პრობლემები აქვთ ცხოვრებაში, განა არ უნდათ. როგორ არ უნდათ? განა არის ციან თავის მოდ, მაგრამ არა აქვთ საშუალება, არ მიუწვდებათ. სანამ იმ რაღაცას იყიდიან და სანამ იმ იმას ძირფა შამპულს შეიძენენ, თქვათ, ხო, ძალიან ბევრი პრობლემები აქვთ მანამდე. იმას ურჩევნია, რომ თავისთვის რაღაცა კამფეტი უყიდოს, ვიდრე თავისთვის ის შამპუნი იყიდოს. ურჩევნია საპნით დაიბანოს და ცოტა გაფშეკილი თმა ქონდეს შედარებით, ვიდრე იმ თავისთვის რაღაცა მოაკლოს, ხო? ესეა, და ძალიან არ მესმის ასეთი ადამიანების ხოლმე, ვინც ცოტა დაბალი ფენის ადამიანებს რო აი ზემოდან დახურებენ. ყველამ გამოვიარეთ ერთ დროს, ხო, ჩვენც ისეთები ვიყავით, თქვათ. დედის მუცლიდან ხო არავინ არ ყოფილა ესეთი, მერე და მერე ზოგმა მერე იშოვა რაღაცა ორი კაპიკი, საზღვარგარეთ მიდიან, რაღაცა ორი კაპიკს იშოვიან, ჩაისმევენ, დაიხურავენ ძირფას რაღაცეებს, იქ შილაკებს იკეთებენ იქ იმას და თავი რაღაცა გონიათ დახურებენ მერე ზემოდან სხვებს. და მე ამ ადამიანების არ მესმის. ხალხო, არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენი წარსული, ჩვენ როგორები ვიყავით წარსულში, ხო? მე ყოველთვის ესეთ რამეს ვიტყვი ხო, ვიძახი ხოლმე, რომ ბევრჯერ აი ღმერთისთვის მითქვია ხოლმე, მითხოვია, რომ ღმერთო, თუ მე ოდესმე გამდიდრდები და თუ გამდიდრდები მე და ოდესმე ფულის გამო მე როგორც პიროვნულად შევიცვლები, ხო, საერთოდ არ მჭირდება ესეთი გამდიდრება, საერთოდ არ მჭირდება ესეთი ფული. მართლა არ მინდა ესეთი ფული, თუ პიროვნულად შევიცვლები და თუ დავემსგავსები იმ ადამიანებს, რომ აი ზემოდან დაუწყო ვიღაცეებს ცქერა, მართლა არ მინდა. და ეს რაღაცნაირად, იცი, შეიძლება ვიღაცამ თქვა ახლა, რომ ეს შენ შეგიძლია აკონტროლო, ვერ გააკონტროლებ. ფული იმდენად ცვლის მერე ადამიანს, იმდენად იცვლები პიროვნულად, ხო, შენ თვითონაც ვერ გრძნობ ამას. ბევრჯერ ვერ გრძნობ, ახლა შეიძლება ბევრჯერ რაღაცა მომენტებში იგრძნო, ხო, მაგრამ ხშირად ესე ხდება რა, დამიჯერეთ, ეს უკვე ფაქტებია ასეთი, რომ ბევრმა ფული იშოვა და თუმცა არიან ისეთი ადამიანები, ვინც ფული იშოვა, მაგრამ დარჩა ისევ ისეთი პიროვნება, მაგრამ ძალიან იშვიათად ხდება ასეთი რამე. და მე რო ფიქრობ ხოლმე ჩემ თავზე, რომ ალბათ ესეა ცხოვრებაში, რომ ვერაფერი ვერ დავიჭირე, ალბათ პიროვნულად მართლა შევიცვლები მე ფული, რაღაცა ორი კაპიკი ფული რო ვიშოვო, ალბათ მართლა შევიცვლები პიროვნულად და მერტყა შეისმინა ჩემი ლოცვა, ხუასია. ესე მირჩევნია, მეგობრებო, მე სიმართლე რო გითხრათ. ოუ, ერთი წუთით, უი, ეს რა არის? ბობა ზელენსკი რა მძიმედ ოხრავ, დაიკონეტავ რა ტკივილი გაქვს გულშიო. დათო აბულაძე, ერთ რამეს ვიტყვი, თუ ადამიანს არ აქვს საშუალება, რომ
სიტყვაზე ძვირადღირებული იყიდოს, ეგ იმას არნიშნავს, რომ დაუბანელმა და სუნიანმა იაროს ელემენტარულად შეიძლება მოუაროს თავი ადამიანმა. ამას არ გულისხმობ მე, აღნიშნე, ესეც აღნიშნე, ხო, ეს ელემენტარული სისუფთავე ჰიგიენა დაცული უნდა იყოს, მაგრამ მე გულისხმობ, რას იცით, რომ აი ახალგაზრდა გოგო მაგალითად რო ხედავ, სხვებს რო ხედავ, როგორები დადიან, ხო, იმასაც უნდა ის იშილაკი გაიკეთოს, იმასაც უნდა რომ ის კარგით მაქონდეს, მოვლილით მაქონდეს და ეს ცოტა კომენტარებს წავიკითხავ და გავაგრძელებ. ქეთი მეზრიშვილი, არავინ არ თქვას რა თუნდა ფინანსებიო მარტო დაბანა არაა თავის მოვლა, ჯერ კანი რომ მოიწეს, რიგო რამდენი თავის მოვლის საშუალება გჭირდება, მართალია ქეთი. ქეთი მეზრიშვილი, აბა რამდენი რამე მინდა, მაგრამ ჩემ შვილს უნდა მოვაკლო მაშინ ყველაფერიო. ესია მეგობრებო, უკვე შენ თავზე კი რა, უკვე მეტწილად ოჯახზე ფიქრობ. სოფო ბიციაშვილი, რა ლამაზი ხარ ანუკიო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჩემოკარგო. სორჩა, დათოს რა გართულება აქვს ჰიგიენაზე, ოჩა, ხო, ხო, ნუ ყველა პიროვნება თავისებურად გამოირჩევა. დათო აბულაძე, ქეთი გასაგებია, მაგრამ ექომ იმას ანიშნავს, რომ გადავდო თავისი თავი თავმოყარეობა და დაკარგოს რამდენი ინახავს ქალაქში, რომ გავსულარ და ახალგაზრდებს ბოდიშ და ოფლის სუნი აზრით სირცხვილია. მართლაო, დუტა დაგელაშვილი, გამარჯობათ, როგორ ხართო? მოგესალმებით. ნინო ბერიაშვილი, ჩემო გოგო მოკითხები გელიჟიკიდანო, გელიჟიკიდანო ვერ წავიკითხე. ჩემგანაც მოკითხები ნინო, ძალიან მიყვარხარ და გაფასებ ხო იცი. ქეთი მეზრუში, დათო, ეგ უკვე ბინძური ადამიანია, ხო, ანუ დაბანაზე უკვე ის რომ ვიღაცას ახლა ოფლის სუნი ელემენტარულ ჰიგიენას არ იცავს, ეს უკვე სიბინძურეს მიანიშნებს. მე სხვა რამეზე ვსაუბრობ მეგობრებო. აი ახლა მე მაგალითად, ხო, ძალიანაც მინდა მაგალითად, აი ვთქვათ, რო ვადარებ სხვებს, ჩემ თავს ხო გოგოებს რო უყურებ, რო არიან ძალიან ისე, ახლა სად მე გამოვიყურები და სად რო არიან ზოგიერთი გოგოები, რომლებიც ფრჩხილი წესრიგში აქვთ, თმამოვლილი აქვთ ისეთი, რომ და სად ჩემი თმა, ახლა ნახეთ. ხო, თქვათ მეც მინდა, როგორ არ მინდა ახლა, რომ განა არ ვიცი მე თვის მოვლაც, ფრჩხილის მოვლაც, რო ვიცი, მაგრამ რო არა გაქვს საშუალება, გინდა რომ შენ ძალიან კარგად გამოიყურებოდე, რომ შემოხედავს ადამიანი გესიამოს, აი მოვლილი ხარ, რომ შემოხედოს ვიღაცამ, ხო? გინდა ეს ყველაფერი, მაგრამ შენ ვიდრე ამას გააკეთებდე, ხო, ვიდრე ამ ყველაფერს იფიქრებ, შენს უკან რო იცი, რომ ოჯახი დგას, ხო? რო იცი, რომ სხვა პრობლემები დგას, ხო, უკვე შენ ამ იმას, ხო, უკვე გვერდზე წევ და უბრალოდ ელემენტარულად, ხო, ჰიგიენას იცავ რა, თორე. ესია რა, დამიჯერეთ რა, დამიჯერეთ, ესია რა, რასაც ლაპარაკობ. ხო, მიხვდით ახლა დაზე ვსაუბრობ რა, ელემენტარულ ჰიგიენაზე არ ვსაუბრობ. არა. ეხლა უყურეთ. ნინო ბერიაშვილი, კარგით რა, ოფლებსე და სუნებსე ნულაპარაკობ, თხოვთ, აქ მოვიდა. სორჩა გვეუბნება ერთი წუთით. იცით რა მაწყნარებს, როცა რაღაც მინდა და არ მაქვს, ყოველთვის ფიქრობ, რომ ჩემზე მეტად სხვას უჭირს, სხვა უფრო ცუდ დღეშია და ეს მაძლევს ნუიესო. ხო, ეს კიდე ცალკე საკითხია, რა თქმა უნდა. ეს კიდე ცალკე საკითხია, ამაზეც შევეხებით ახლა ამ საკითხს. მანუ სოლისტიო, გამარჯობაო, მოგესალმებით. ეს ის პატარა ბიჭუნაა, მუშინ რა იყო. დათო აბულაძე, ნინო, აქ ყველა ცხოვრებისეულ თემას განვიხილავთ. მეგობარო, კი, ყველა ცხოვრებისეულ თემებს გავიხილავთ. თქვენი აზრით გამოთქვით მეგობრებო, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი. ხო, რა არის ცით? მე უკვე ეს კიდე ცალკე საკითხია, რომ ხო, როდესაც ხედავ, რომ რამდენი გაჭირებული ადამიანი დასაწყისში აღნიშნე, ხო, რომ რამდენი გაჭირებული ადამიანია ხალხო, რომელ შილაკებზე და რომელ რაღაცა ძვირფას შამპუნებზე და ბალზამებზე და იმეებზეა საუბარი ხალხო, ხალხი ლუკმაპურს ეძებს და რა გუშინ ისეთი ის ნახე, რა ქვია, ფეისბუქზე ბავშვი 15 წლის ბიჭი იყო და დედმამიშვილები ყავდა კიდე და ხალხისგან დახმარება სითხოდა, რომ ელემენტარული
რაღაცა ქონოდათ. და ეს არის რა. მაგრამ ეს ცალკე თემა ამას არ მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ბევრჯერ ვისაუბრე რა. ანუ თავის მოვლა. ხო, ეს ახლა მოვრჩეთ ხო, რომ გავიგეთ თავის მოვლა, ახლა გვინდა ძალიან კარგად გესმის ბევრს, როგორ უნდა მოუვაროთ თავს, როგორ გვინდა წესრიგში გქონდეს კარგი, ასე ვთქვათ, კერატინით გაკეთებული პრიალა-პრიალა თმები გქონდეს, მაგრამ რა ვქნათ, ჩვენთვის სხვა რამე უფრო მნიშვნელოვანია, ხოასია. ეხლა მოდით ნახოთ, ვისაუბროთ რაზე, იცით? აი, რატომ ხდება ისე, რომ აი ვთქვათ, არის პერიოდები, რომ ადამიანი ხედავს, რომ მოვლილია, მოწესრიგებულია, ფრჩხილი თავის ადგილზე, თმა თავის ადგილზე და მე გება ცხოვრებაში ისეთი მომენტები იმ ადამიანის მომენტში, რომ ხედავ, რომ ძალიან მოულელი დადის, ძალიან აი აღარც იმას აქცევს ყურადღებას, აღარც ამას აქცევს ყურადღებას. აი ეხლა ჩემ შემთხვევას გეტყვით, შორს არ წავალ. მე როდესაც ფორმაში ვიდექი, აი როდესაც სუსტი ვიყავი და მომწონდა ჩემი თავი სარკეში, ხო, ვთქვათ, მაკიაჟსაც ვიკეთებდი, გარეთ არ გავიდოდი დასვენების დღეს, ეხლა ხო რომ მე მაკიაჟი არ გამეკეთებინა, ვინც მიცნობს წლებია ხო იმათმა ძალიან კარგად იციან. ჩხილი რო წესრიგში არ მქონოდა, მაკიაჟით რო არ გავსულიყავი გარეთ, არ არსებობდა ვარიანტი. არ არსებობდა და დღეს როგორ დავდივარ? ხომ ხედავთ როგორ დავდივარ? ხალხი ვლოგებს რო იღებს, მაკიაჟებს იკეთებენ და იპრანჭებიან და წემოწესრიგდებიან და რა ვიცი მე საგარეო ტანისამოს იცმევენ და რავი ერთთან ბავში არიან და მე არა, მე ეს ყველაფერი ეს ხალისი დაკარგული მაქვს. დავკარგე ეს ხალისი, მეგობრებო და რაღაცნაირად დგება ადამიანის ცხოვრებაში ეგეთი მომენტები, რომ რაღაცნაირად უკვე შენ თავზე აღარ ფიქრობ რა, მიშვებული ყავს შენი თავი რა, ასე ვთქვათ. მე ახლა რატო დამემართე ეს გეტყვით? ახლა შემოგიერთდით და რაზე საუბრობთ? თავის მოვლაზე ძირითადად, ჯერჯერობით თავის მოვლაზე ვსაუბრობთ. მანუსოლისტი, არაფერი არ არის საჭირო, ისედაც ლამაზები ხართ, ყველანი კაცისა და ქალისა. ხო, ეს რა კარგი რაღაცა შემახსენე ახლა გეტყვით. ბობა ზელენსკი, ისე როგორ მინდა ახლა უკრაინიდან მოგეპარო თავი გულში ჩაიკრა და იმ კოკოშაზე ძმურად გაკოცო ვაიმ. ძმურად, რა თქმა უნდა, ძმურად ხო. ერთ სიტყვით, რა არის იცით? აი ხო ამაზეც მილა რომ გავამახვილო ყურადღება. ხო იძახიან ხოლმე ეს მამაკაცე. ეხლა მამაკაცებზე უნდა ვისაუბრო. უი, რა კარგი რაღაცა გამახსენა ამიმან, რა ქვია. მანუსოლისტიო. ხო არიან მამაკაცებით განან და გაყვერიან, რომ ისო. აი ბუნებრივი სილამაზე სრაჯობია. ძალიან თხოთ რა, ზოგიერთები რო გამოხტებით ხოლმე და ბუნებრივ სილამაზეს გაკივიხართ ხო და თვალები მაინც რო ხელოვნურ სილამაზე დაგიჭყეტიათ, ამას რა ქვია? საერთოდ რო არ გჭირდებათ, მოდი დავაყენოთ ახლა ბუნებრივი სილამაზის მქონე ადამიანი და ხელოვნურად დაბერილი ტუჩები, ბოტოქსიანი, მაგრამ ძალიან ლამაზი გოგო თქვა სიტყვაზე. რომელს ამბობთ და რომელს შეხედავთ? ხო იმას შეხედავთ. ეხლა არავინ არ თქვას, ხო, ეხლა კი, რა თქმა უნდა, იტყვით, რას ლაპარაკობთ? ბუნებრივი სილამაზეს რაჯობია და მე ბუნებრივ სილამაზეს ამოვირჩევ? კი, ეხლა ასე იტყვით, რა თქმა უნდა, მაგრამ საქმეზე რომ მიდგება, დაგიჭყედიათ თვალები ამ ხელოვნურ სილამაზეზე და დაბერილ რაღაცეებზე. შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, დღეს არავის არაფერი აღარ უკვირს, მაგრამ მე ვსაუბრობ აი ამ მამაკაცებზე რა. ირო გაჰკივია ხოლმე რაღაცნაირად. ვის უნდა შენი ბუნებრივი სილამაზე თუ არა გაიზეთ იაპრეხილი ცხვირი? აჰა, არა მაქვს მეაპრეხილი ცხვირი. და არც მინდა არანაირი სურვილი არ მაქვს აპრეხილი ცხვირი მქონდეს, იმიტომ რომ ეს არის ინდივიდუალურობა, მეგობრებო. რაღაც თქო უნდა გამოირჩეოდი ადამიანი. რაღაც თქო უნდა გამოირჩეოდე, ხო ასია. განან და ოპერაციებს იკეთებენ და ემსგავსებიან ერთმანეთს. მეც მქონია ესეთი გიჟური ფიქრები, რომ ოპერაცია გავიკეთო, ლამაზი ცხვირი დავიყენო, მაგრამ არა. არა. როგორც მე არ მომეწონება ვთქვათ ესეთი
მამაკაცი ვქათ რო გაკეთებული კონდეს ცხვირი ხელოვნურად და თქვათ ხელოვნურად იყოს აი იქ ბოტოქსებს და რაღაც ის 1800 პროცედურებს რო იკეთებენ მეგობრებო არ მომწონს დამიჯერეთ განამომხრიარ ვარო კი კარგია სილამაზე კარგია ახალგაზრდობა კანი რო წესრიგში გაქვს გადაჭიმული მაგრამ იმ ნაოჭებშიც კი თავისი ხიბლი აქვს მე ძალიან მომწონს მაგალითად მამაკაცებს რომ აი თავისებურად რაღაცა ნაოჭები გააჩნიათ ხოლმე ეხლა რო დგანან და ეს ბიჭებიც რო ერთ ამბავში არიან და ეს გადატკეცილი გადაპრიალებული კანი რო საერთოდ არ მომწონს აი საერთოდ არანაირად არ მიზიდავს ასეთი ადამიანი აი რაღაცა დანაოჭებული იმაშიც ხო აი რაღაცა იმ ნაოჭშიც რაღაცა ხიბლია ხდები აი რაღაცა თვითონ ადამიანზეც არის ძალიან ბევრი დამოკიდებული რომ შენ როგორ შეხედავ აი ამ ყველაფერს ხო აი რა ვიცი რა აი ჩემი შეხედულება გითხარით ერთ სიტყვით ამასთან დაკავშირებით აი ხა მეგობრებო ქალები ვინც მიყურებთ მე თანხმებით თუ არა იმაში კაცები რომ გაგკივიან იმას რომ ხე ისე ბუნებრივი სილამაზე ბუნებრივი სილამაზე ფოდის გიხდით რომ გაჯავრებთ მაგრამ რა ვქნა სხვანაირად არ შემიძლია ბუნებრივი სილამაზე აჰა ბუნებრივი სილამაზე აჰა ვის რაში ვჭირდები ხუმრობ მეგობრებო აა მართალი ადამიანიო მანუ სოლისტი თეა გაიხარდ უი გამორჩა რამდენიმე უი რამდენიმე გამორჩენია უკაცრავად თეა მამულაშვილი 25 წლის ბიჭი მყავს და თუ შემატყო რომ ფული დავზოგე და ჩემს თავს მოვაკელი ყოველთვის მსაყვედურობსო ვახ რა კარგი ბიჭი ყოლია მანუ სოლისტი მადლობა აკირა მაინ არ გვინდა ქალები და კაცები კაი რა რატო არ გვინდა ვერ გავიკე აბა რა ზემნა ვისაუბროთ ნბი ბუნებრივი სილამაზის არაფერი შეიძლება დამიჯერეთ ის დახატულები და დაწებებული ფრჩხილებიანი ძალიან მეწოდებაო აკირა მაინ თავისუფლება გვინდაო თავისუფლები ვართ, ყველანი თავისუფლები ვართ, მეგობრებო, უბრალოდ ჩვენ რაღაცა საკითხებს საუბრობთ, ჩვენ აზრს გამოვთქვათ, ხვდები, ჩვენი აზრია ეს, ჩვენ აზრს ვაფიქსირებთ ხა. ხან იმ თემაზე საუბრობთ, ხან ამ თემაზე ვსაუბრობთ, ნუ რაღაცა თემებს ხო უნდა ვისაუბროთ რა და ამ თემასაც განვიხილავთ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი თემაა. დათო აბულაძე თეა გაიხარეთო მანუ სოლისტი ა მართალი ადამიანი დათო აბულაძე ეხლა მე დავიწყებ კილის ჩახედე რაც მოგწერეო სორჩა ბუნებრივი სილამაზე არ არსებობს კაცით მას წვერს იჭრის ქალი მაგიას იკეთებს სადაა ბუნებრიობაო არ ვიკეთებ მეგობრებო აა ბუნებ აა არა ვარ მე მაკიაჟის გარეშე ვარ არც თმაში ღებილი მაქვს ხო მაგრამ აქ ჩემი ფერისაა ლალი გოხაძე საღამოშვიდობის ანი გიყურებ როგორ ჩქარობდი შენთანო გენაცვალე ლალი დეიტა კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ანა მე ძალიან მიყვარს ჩემიო ბუნებრივი სილამაზე ხო ესია ბოვა ზელენსკი ისე ყოველგვარ ფიზიკურ სილამაზეს მე სულიერად ლამაზი მირჩევნი ა ადამიანი ა ედა ადამიანს უნდა შეეცლოს იმის სულში ჩახედვა იმის შინაგანი სილამაზის დანახვა უნდა შეეცლოს თორე გარეგნულად მეგობრებო ყველა ლამაზია ყველა ქალი თავისებურად ლამაზია ხო თავს როცაული მაგრამ ერთჩვენია დღეს ხო ის სილამაზე ქრება ბერდები ხო არიცი კიდე ცხოვრებაში რა შეგემთხო რამდენია ულამაზესი ადამიანი და თქვათ კატასტროფა ავტოკატასტროფაში მოყვა და დასახიჭრა და ის სილამაზე დაკარგა მაგრამ შინაგანი სილამაზე როცა გაგაჩნია ხო და ის შენი რა ქვია ის ადამიანი რომელიც ხედავს შენ ამ შინაგან შენს სილამაზეს ხო იმას არ სჭირდება ის შენი სილამაზე იმას შინაგანი ის შენ სულიერ სილამაზე შეიძლება ხო ასე და რაც არ უნდა მოხდეს ხო იმას ისეთი უყარხარ როგორიც შეგიყარა ხო ანუ ის სულიერ სილამაზე შეგიყარა ხო ასე ა ბოვა ზელენსკი შენ გაიხარე რა ა ოჩახ
ჩაგეთვალა. ანა ის რაც მაქვს ხო ქეთი მეზრუშვილი მანუ სოლისტი ანა და გული გამომიგზანა პატარა ბიჭუნამ ჩემგანაც გული ბევრ შეიძლება არ მოეწონოს მაგრამ გულები მეგობრულად მეგობრულად ქეთი მეზრუშვილი არ მინდა ბუნებრივი სილამაზე ცხვირის ოპერაცია მინდა ძან ცდები ანა უყურებენ იმიტომ რომ გაოცებულები არიან იმ ქალებზე რასაც აღწე რაც აღწერეთო. ვერ მივხვდი ერთი წუთით რაში ვწდები უყურებენ იმიტომ რომ გაოცებულები არიან იმ ქალებზე რასაც აღწერეთო რაც აღწერეთო. ცოტა უფრო რომ გან დათვაბულაზე ქეთი აღარ დამენახო მერეო. მანუ სოლისტი, სიცილის მაიდიკები, ანა, ის კაცები, ვინც ხელოვნურს დაზდევენ, ბოლოს მაინც ბუნებრივ ქალებს დაზდევენ. ჰო, აი, კიდევ ერთი მართალი ადამიანი, ხო, მაინც ბუნებრიობა ყოველთვის ჩო, ბუნებრიობა ყველაზე მაგარია. ქეთი მეც მასე ვარო, მანუ სოლისტი ვეუბნა. ქეთი მეზრუშვილი, ვაი მე, კი მასია ზუსტად იძახიან, მაგრამ მაინც ის ურჩევნია ყველას, ვისაც ხელოვნურად აქვს გაკეთებული ყველაფერი. დათვაბულზე ჭიქაში რა გისხია, რა სწრუფა, მაინტერესებს კონიაკი ხო არ ჩააწუთებ, არა. კონიაკი არ არის. კონიაკი კი არ არის. ყავა რომ მქონდა გაკეთებული კუბიკებში გაყინული, ხსნადი ყავა ხო გავყინე, მე გასწავლეთ ეს თქვენ ვიდეოში, მოგაწოდეთ ეს იდეა. ჩავყარე კუბიკები და დავასხინ რძე. დღეს ამაზე ვარ მეგობრო, ხათა შორის არაფერი მიჭამია. იმედია არ მოვკვდები ამაგან. ქეთი მეზრუშვილი. აი, წავიკითხე ერთ წუთით. მიხარია რომ კარგ ხასიათზე ხარო. ბოვა ზელენსკი თავისუფლება მი თავისუფლება მიშას ორანიბერ. სორჩან შინაგანად როცა მოწესრიგებული სური გაქვს გარეგნობასაც გასახებავ ადამიანსო მართალია. თქვენ ცოტა უცნაურად ხართ, მაგრამ არა უშავს. კარგ ხასიათზე დავდექი ხო? ესე ვიცი რა, ესე ვიცი მეგობრებო, თუმცა არის რომ ზოგჯერ ვერ გამომდივარ ხოლმე ხასიათზე, კარგ ხასიათზე ვერ მოვდივარ, მაგრამ ეხლა მოვედი. კარგ ხასიათზე აკირა მაინ შიმშილობას ვიწყებ მე. უი, რატო? რატო იწყებ შიმშილობას, არ გირჩევ. ცუდი რამეა შიმშილობა. დათვალეთ, დალაიქეთ, ვინც ახლა შემოგვიერთდითო, დალაიქეთ მეგობრებო. ახლა კარგი, ამ ყოველფერს დავანებოთ, კაცებს და ქალებს საუბარს დავანებოთ, ვიცით უკვე ხო ზოგადად ვისაუბროთ კიდევაც. ახლა ჩემს შესახებ უნდა გითხრათ. მე ხო ჩემს ძველ ვიდეოებს, წინა ვიდეოებს რო გადახედოთ, ხო, საშინელი ვიდეოები მაქვს მეგობრებო, საშინელი, როგორი დაძაბული, გაუცინარი ხელმწიფე. სულ რაღაც უ მეგობრებო, მეგობრებოს ვიძახი და თან ამ ყველაფერთან ერთად რო ვარ მსუქანი. ახლა ლოყები მადევს, ახლა მუცელი მადევს, სქელი ვარ ერთ სიტყვით რა. ძალიან მსუქანი ვიყავი, 80 კილო მეგობრებო, თუ დაჟე მეტი არა. მე კიდე ცოტა სიმაღლე მაქვს რა, მეტრა 70 ვიქნები ალბათ, თუ არ ვიქნები, არ ვიცი, მაგრამ მიახლოებით ეგრე შეიძლება 79 ვიყო რა, ეგრე. და მაინც და მაინც ახლა ყოველას უკვირდა რომ 80 კილო შენ არ გეტყობაო რა. მე თან ვიცი, როგორიც ით, აი ერთიანად ვიცი გასუქება, მე არ მაქვს თქვათ ადგილ ზოგს რო უგერდები ემატება, ესე არ ვიცი გასუქება. ერთადერთი რაზეც ვიმატებ მუცელი მეზრდება მეგობრებო, როდესაც ვსუქდები, აი გულწრფელად ვსაუბრობ, დასამალი არაფერი არ მაქვს. რატო კაიაო? ლალი გოხაძე, ანი აუცილებელია ქალმა თავს მოუვარო შვილო გარეგნული სილამაზე, არნა იყოს ამაზრდენი და გადაჭარბებული, ანი ეს შენო კოცნები გამომიგზავნა და გული გამომიგზავნა ლალი დეიდამ. აი ეს გული თქვენ და აი ეს კოცნები თქვენ ძალიან მიყვარხართ, აი უძირფასესი ქალბატონია რა. აკირა მაინ პროსტა თუ ვიშიმშილებ გავსუქდები, აუღიპი დამედებაო. ეს არის რა ქვია, არა სწორად უნდა იყვებო და აღარ
გასუქდები და ეხა მაგაზე საუბრობ ძირითადად. ხო და რა არის იცით? ამ სიმსუქნის გამოწონაში რო ვიყავი მომატებული, ხო, რაღაცნაირად დამეკარგა ხალისი. რაღაცნაირად აღარაფრის სურვილი აღარ მქონდა რომელ მაკიაჟებზე, რომ რაღაცა ის სიმსუქნის გამო დამემართა რა, გული გამიტყდა რაღაცნაირად. უცბა თავკრიფე წონა, მეგობრებო, არ ვიცი ხარ ის ბრალია. აკაურმა საჭმელებმა ძალიან იმოქმედა. ესენი მე რო ხა სანამ აქ მოვიდოდი და ჩემნებაზე დავიწყებდი ჭამას, რაც მინდოდა, ხო? მანამდე მუშაობდი ოჯახებში. ეხლა ოჯახში რომ მუშაობ, ვერ ეტყვი, ვერავის, რომ აი ბევრი караკი არ უქნა და ბევრი ზეთი არ უქნა და ეს არ უქნა, ის არ უქნა, ვერ ეტყვი, ხო? უნდა ჭამო. ხო და მithumetis ეხა თან მთელი დღე რომ მუშაობ და ხარჯავ ენერგიას, კვება გჭირდება, მშირი რო ხარ ჭამ, ხო, ასიათვისე ჭამ. ანუ იმის თქმა მინდა რომ ჩვენთან საქართველოში როგორც ვაკეთებთ საჭმელებს, ძალიან განსხვავდება ამათ საჭმელებისგან რა. ამათ საჭმელები არ ძალიან ნოყიერი, კალორიული და აი ძალიან ბევრ ცხიმს იყენებენ ესენი და ამ ყველა ფერმა ესე იგი იმოქმედა ჩემზე და ავკრიფე წონა, მეგობრებო. მე ვარ ტკბილის მოყვარული, მე ტკბილი ძალიან მიყვარს, აი უზომოდ შოკოლადი განსაკუთრებით. ერთ ტკბილი. აი ეხლა ერთადერთი პირველი შემთხვევაა, მართლა გეუბნებით, პირველი შემთხვევაა, რომ აი ეს ჩემი გამომცხარი კექსი უგემრიელისი გამოვიდა და რაღაცაა, მადა არ ამაგდა ვერ ვჭამ რა, უბრალოდ. თორედ ძალიან მაგარი რამე გამომიდა. გამიტყდა გული მე ეს წონაში რომ მოვიმატე, რომ გავსუქდი, ეს ამხელა ჰიპი მოვიგდე და რა ვიცი, ჩავიქნია ციტყვი ჩემ თავზე. ხელი უკვე რო ნუ რაც არის ეგარი რა, ვсё, ცხოვრების დინებას მიყვებოდი ერთ ციტყვით. მე მოხდა ესეთი რამე, რომ ერთ-ერთ მაღაზიაში ორჯერ მქონდა ესეთი შემთხვევა. მაღაზიაში შევდივარ და ვათვარიელებ რაღაცა კაბა მინდა, ისეთი, ცოტა ისეთი მოკრძალებული რა, რომ არც გამომწვევი იყოს რაღაცა, ანუ საშუალო დონის ისო. და რო შევედი ამ მაღაზიაში, ეს გამყიდველი მეუბნები, ეს ღიმილით გოგო იყო, ახალგაზრდა გოგო იყო და ეს ღიმილით მეუბნება, ორსულად ხართო და აი მე ორსულად ხარო, რომ მითხრა. რატო იქვი არ მოუკვდებოდი, რა ვიცი, აი მირჩენოდა რომ იქ მოუნდარიყავი რა. საშინელი განცდა დამეუფლა ხალხო. ეს იყო ჩემთვის რაღაც კატასტროფა, წარმოიდგინეთ, რომ წარმოიდგინეთ როგორი ვიქნებოდი, ხო? ორსულა დაახლოებით ეგრე ალბათ 7 თვის ორსული. ორსული ვიტავდიო. ძალიან ვიყავი მომატებული. ისეთი დაღონებული წამოვედი იქიდან, ისეთი გულგატეხილი წამოვედი ხალხო, ვაიმე, აი საშინელება იყო, ვერა გიხწერთ რა, ისეთი ცუდი შეგრძნება იყო. ერთ წუთით დათო აბულაძე გვეუბნება, ეგეც მაინტერესებს, როგორი საჭმელებია მან და რა მოგწონს იქაური რა, აქვს ტრადიციული გეტყვით. აკირა მაინ, ანუ თუ ვიშიმშილებ, არ გავსუქდები ცოტა? თუ ვიშიმშილებ, როგორ გასუქდები? ხო და მე დავიწყე, დავიწყე სახში ვარჯიში მე თვითონ. დავიწყე ვარჯიში რაღაცნაირად, მე ერთი პერიოდი, მე რაღაც კიდე დამეკარგა ხალისი, კიდე მივატოვე, ეს თლათ უარესი იყო ჩვენთვის, რომ დაიწყებ ვარჯიშს და მიატოვებ. მე კიდე მეორე სადღაც ვიყავი და მეორე ჯერ იგივე შემთხვევა მქონდა და მე ვთქვი, რომ ანა აზრზე მოდი ცოტა, რას აკეთებ გოგო? რას აკეთებ? რას ჩადიხარ? როგორი დადიხარ? როგორ ჩაიბანძე თავი? შენ ესეთი არავის არ ახსოვ ხარ ქუჩაში რომ დადიოდი, გავდიოდი ხოლმე, ერთხელ მიყვარდა ხოლმე ქუჩაში რაცა გავდიოდი დასვენების დღეზე, ქუსლიანის ისინი ფეხსაცმლის ჩაცმა მიყვარდა, ხა სუსტი ვიყავი და მომწონდა რა. ხო და ესა რა ქვია, ნუ ერთ სიტყვით არ ვიტყვი. ხო და ეგეთი დავდიოდი ხოლმე, რომ ჭკუაზე არ ვიყავი ერთ სიტყვით და რომ მე ვთქვი, რომ ანა შენ ესეთი არ იყავი და რა დაგემართა გოგო, ჩემ თავს უთხარი? ანუ ჩემი თავი ავიყვანე ხელში, მეგობრებო, და გადავწყვიტე, მე აქ რომ მოვედი, ხო, უკვე თავი ხელში ავიყვანე, რასაც ქვია, და დავიწყე სწორი კვება. არ ვარ მშიერი, მინდა გითხრათ, ყველაფერს ვჭამ. ერთადერთი დღეს არის გამონაკლისი, რომ მართლა არაფერი მიჭამია, ლუკმა არ ჩამიდია პირში.
და ეს არის, რა ქვია, თორე სწორკვებაზე ვარ. დილი თუ საუზმოთ და საღამოდი 5 საათზე და ძალიან დიდი შედეგი გამოიღო. აი ხედავ, დავიკელი უკვე ცოტა, ჯერ კიდე სასურველ წონამდე ვერ მივახციე. დაახლოებით რამდენი მინდა იცით რომ დავიკლო? დაახლოებით 6-7 კილო უნდა დავიკლო რა. ხო და ეს არის, ამის თქმა მინდა რომ ცხოვრებაში, ადამიანის ცხოვრებაში ყოველთვის დგება ასეთი ეტაპები, რომ რაღაცა გულგატეხილობამდე მიდიხარ, რაღაცა იმედ გაცრუებები ხდება შენ ცხოვრებაში, თქვათ ვიღაცა გულს გადკენს, განიცდი მერე ამ ყველაფერს, თითქოს აღარ აქცევ შენ თავს ყურადღებას, მაგრამ ჩემი მართლა გულწრფელი რჩევა იქნება და ჩემი გამოცდილებიდან ვიძახი. მე არ გულისმო პირად ურთიერთობას, მეგობრებო. ეს შეიძლება იყოს ოჯახიდან გამომდინარე, ეს შეიძლება იყოს მეგობრებიდან გამომდინარე. იცით რა არის, მე ძალიან ძალიან დიდი, როგორ გითხრათ, ნერვიულობა, აი რაღაცა განცდები გადავიარე ჩემ ცხოვრებაში, მოხდა ისეთი პერიოდი, აი ეს აი აქ ყოფნის პერიოდში რა, რაც აქ დაიწყო მუშაობა, იმ პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი და ძალიან ძალიან მაგრად ავიყვანე ჩემი თავი ხელში, რომ არ ჩავარდნილიყავი დეპრესიაში და რაღაცა უკიდურესობამდე არ გადავარდნილიყავი. ეს ჩემ თავს არ ვიქებ, ძალიან ბევრს გონია ხოლმე რომ მე ჩემ თავზე ვსაუბრობ და ჩემ თავს ვაქებ და არა, თვისება მაქვს მე ესეთი, ერთადერთი ჩემ თავში რაც მომწონს მე ერთადერთი ჩემ თავში რაც მომწონს არის ის, რომ ადვილად იმაშვები ხოლმე, რა ქვია, ჩემი თავი ხელში ამყავს რა, ადვილად გამოვდივარ იმენდა, რა ქვია, დეპრესიასაც არ დავარქმევ რა, ესეთ რაღაც სირთულეებიდან. ხო და ჩემ ცხოვრებაშიც დადგა ესეთი მომენტი, ხო იყო ესეთი მომენტი, რომ პირად ცხოვრება არაფერში, არა, პირად ცხოვრებას არ ეხება, მეგობრებო, არავინ არ ეფიქროთ ის, რომ მე რაღაცა პირადი ცხოვრება, არა, ასეთ რამეზე ეხლა ვერ დავიწყებ, ხა დეპრესიაში ვერ ჩავარდები ნამდვილად, ეხლა ვისაც არ უნდა ხარ, ის ადამიანი უნდა მოიშურ თავის დროზე, ხო ასეა. ამაზე ნერვიულობა არ ღირს. რა თქმა უნდა, ეხლა თავისთავად განიცდი, მაგრამ ის რომ დეპრესიაში ჩავარდე და უკიდურესობაში გადავარდე და ზოგი 1000 სისულელეს ჩაიდენს ხოლმე, არა, მე ესეთ რამე არ მახასიათებს. იყო ჩემ ცხოვრებაში, არის დადგა ესეთი ეტაპი, რომ ძალიან ნერვიულე, ძალიან განვიცადე და აი ამან განაპირობა ის, რომ ჩემი თავი აი მეუშვი რა, რასაც ქვია. იმედია დადგება ეს დღეც, რომ მე ამ საკითხზე ვისაუბრებ, იმედია დადგება. უბრალოდ რაღაც რაღაცებისგან თავს ვიკავებ ჯერჯერობით. არ მინდა ამაზე საუბარი, მაგრამ იმედია დადგება ეს მომენტი და გეტყვით, გაგიხელთ, რატომაც არა. ამას რა თქმა უნდა შემზადება უნდა, ეს არ არის ადვილი საკითხი, ძალიან ძალიან მძიმე საკითხია, მინდა გითხრათ. და რა ვიცი, ნახოთ. გარკვეული გამბედაობა ძალისხმევა უნდა ამას, რომ თქვა, საჯაროდ განაცხადო ეს ყველაფერი. ერთ წუთით წავიკითხავ ახლა. ანუ იმიტომ რომ ენერგია ჭირდება, აკირა მაინ, იმიტომ რომ ენერგია ჭირდება საჭმის გადამუშავებას უფრო ბევრი, მაშინაც კი როცა წევარ ენერგიას იხარჯებაო. აკირ მეინ, როცა ზიხარ ისვენებ, მაშინ ენერგიას ხარჯავ. ანუ ეს ენერგია სულ იხარჯება. არა, ჩემო კარგო, ენერგია კი იხარჯება გარკვეულ წილად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ჯდომით და იმითი დაიკლებ. ენერგია თუ არ დახარჯე, ის კალორია რაც მიიღე, შენ თუ არ დაწვი ხო ფიზიკურად, თუ არ იმოძრავე, ვერაფერს ვერ გახდები. ასე რომ შიმშილი არის შიმშილო, პირიქით ჭამე და იმოძრავე, რომ დაწვა ის კალორია და იმასაკნა, რა ქვია, ის საჭირო ვიტამინები მიიღოს ორგანიზმმა და დანარჩენი აორთქლდეს. დათო აბულაძე, ეს ადამიანი მართლა დაიბლოკება, იმიტომ რომ ეს რაღაცები
არ არის უბრალოდ საჭირო, აქ არავინ არ არის ისეთი უცოდინარი, რომ ვინმე ბრამი არ იცოდეს, შენით მა არ გვინდა ამასთან დაკავშირებით, ძალიან კარგად ვიცით ჩვენ ყველაფერი და ესეთი რაღაცები არ გინდა. ჯერ გეტყვი და თუ არ გაითვალისწინებ, რა თქმა უნდა, მიიბლოკები. მიიბლოკები, რა თქმა უნდა. დათო კუთხაშვილი, სალამი, ანაო, მოგესალმა. ა, თამო, დათო, ბაი, ბაი. ტვინმა ქარეული, თავი მткиვა მეგობრებო, ცოტათი და ტვინმა ქარეული. თამო კუთხაშვილი, სალამი, ანაო და გულები, მოგესალმები. აი, ჩემგანაც გულები. აკირა მაინ მე არ ვიცი. ეხლა აკირა მეინი ხარ, მაინი ხარ, ნუღადაო, ძალიან გთხოვ. თუ რაღაცა საკითხზე გინდა საუბარი, ხო, მოიქეცი, როგორც ცივილიზებული ადამიანი, ძალიან გთხოვ, რაღაცა ვიღაცა ველურივით და ტყიდან გამოვარდნილივით, ნუ მოიქცევი. არ შეგფერის უბრალოდ, მით უმეტეს თუ ისა ხარ, ბიჭი ხარ, ეხლა აშკარად გეტყობა ეხლა, რომ ბიჭი ხარ. რად გინდა, რა შეგჭირდება, მითხარი, რა სარგებელი გაქვს ამითი, რომ ასეთ რაღაცებს ეხლა ცდილობ, რომ ვითომ რა გინდა, რომ დაამტკიცო ამითი? რისი დამტკიცებას ცდილობ ამით? არ გინდა, მოიქეცი, როგორც ცივილიზებული ადამიანი. კეთი მეზრიშვილი, დათო იმდენი კომენტარი დაწერა, უკვე ყველა კომენტარი დათოსი გონიაო. კეთონო ინტრიგობო და თვალბლაძე გვეუბნება. მე მგონი მეგობრებო, დადგა იმის დრო, რომ გავთიშოთ ჩვენი ლაივი, თან როგორ ჩანს არასასურველი ადამიანებიც შემოგვიერთდნენ. აკირმენ, კაი, მარა ზოგადად მაინტერესებს მაგ საკითხზე. ეხლა იცით რა არის, ეს არ არის საკითხი, რომ რა არის იცი, შეგიძლია მოძებნო შენი მეგობარი, ვინც იცის, ვინ ჩახედული ამ საკითხში და საუბრო პირადად, ისაუბროთ ეხლა მაგაცები, რომ იკრიბებით ხოლმე ერთად, ხო შეიძლება ეს საკითხი განიხილოთ რაღა მაინც და მაინც მანდილოსანისგან გინდათ, რომ ასეთი საკითხი განიხილოთ. Ну, არა კორექტულად ვთვლი რა, რა ვიცი, მე არასწორად მიმაჩნია რა და არ შეგეფერებათ ბიჭებო ესეთი რამე, ძალიან გთხოვთ რა. ქებადიდებაში ვარ იმისა, რომ ქართველები ასეთები ვართ, ისეთები ვართ, ქართველების გამოვიხრიჩები შუაზე და ნუ ძალიან გთხოვთ, საპირისპიროს ნუ ამტკიცებთ რა. იმიტომ რომ ხედავთ ახლა უამრავი ადამიანი კითხულობს, ხო, მარტო მე ხوار კითხულობს, ხოებს კითხულობენ, ისმენენ ამ ყველაფერს და ა მე თქვენ წარმოიდგინეთ თურქების ყურამდეც კი მიდის ეს ყველაფერი. იმიტომ რომ არიან აქ ისეთი ადამიანებიც, ისმენენ ჩემს ვიდეოებს, რომლებიც აქ არიან გათხოვილები, ქმრები ყავთ თურქები, მე მიდის ამ საკითხების განხილვა, მე ის იმას იტყვის, აი ქართველები ესე და თურქი ამას არ გააკეთებს, ახლა როგორ არ გააკეთებს, მაგრამ ხო იცით, არ შეგვეფარენ, რა შეგვეფერება. ჩვენ ნუ გავაკეთებთ ქართველები თქვენ ბიჭებს გულის, ხო? და დანარჩენი ახლა ვინც რაც უნდა ის გააკეთოს ხუასია. მე ბიჭები რომ მერე ბიჭები რომ საუბრობენ მაგ თემაზე, უცებ ბიჭებს აქვთ ერთმანეთთან, ამიტომ რომ ქალებს არ აინტერესებთო. ხო, ნუ არ გვინდა რა ამ საკითხზე საუბარი. არ გვინდა, ძალიან გთხოვთ, ეხლა თან მოზარდებიც უყურებენ, ძალიან გთხოვთ რა. აი, არ ვიცი რამდენი წლის ხარ ეხლა აკირა როგაწერია, არ ვიცი რამდენი წლის ხარ, მაგრამ ისიც ხო უნდა გაითვალისწინო, რომ შეიძლება ამ შენს თქვათ დაწერილს მოზარდი კითხულობდეს, ხო? ხო შეიძლება აი ამდენი დაფიქრება ქონდეს ადამიანს რა. ვფიქრობ, რომ ყველაფერს თავისი დრო და ადგილი აქვს, იმ რაღაცა საკითხების განხილვასაც თავისი ადგილი აქვს, თავისი დრო აქვს, ხო? ვარ არის ეს ისეთი საკითხი, რომ ახლა დავდგე და მე ეს საკითხი აქ განვიხილო პირდაპირ ეთერში. აგერ ასაკიანი ქალბატონები გვიყურებენ, უბრალოდ ეს არის ელემენტარული პატივისცემა, ხო? ხო ხვდები. ნინო ბერიაშვილი, ჩვენი ოქროს გოგოხარო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა. კარგით, მეგობრო, და თუაბულაძე, ანი ნახე რაც მოგწერი და მორჩი ყველაფერს აფიშირებასო და ბლოკი და მორჩა, ან მე დავბლოკავ. შე როგორ დავბლოკავ, ერთი ძალიან მეინტერესებს.
წავედი მეგობრებო, ძალიან გამიგრძელდა მართლა. თან ცოტა აზრზე მოვიდე. ქეთი მეზრიშვილი, ჩემი ძმა აქ სხვა თემებზე ვლაპარაკობთ და ხო ხედავ ანის ლაივები მასეთ თემებს არ ეხება და რატო ცდილობ ისე იგივე თემაზე ლაპარაკს? ბევრი ჯგუფი და საიტია, სადაც შეგიძლია ამაზე ილაპარაკო. ჰო, მოგეუბნებით, არის ადგილები, უნდა იცოდე ადგილის დროს და ისიც, რომ ილაპარაკო ამ თემაზე. ხა, ჩემი არხი არ ემსახურება ესეთ რაღაცებს. განამერიდება და რაღაც აი გრეხია და ისე, ართვი უბრალოდ საჭიროთ არ არის საჭიროთ, იმიტომ რომ ეს არის ასაკიანი ქალები, ასაკიანი ხალხის მიმართ პატივისცემა და ეს არის მოზარდების მიმართ პატივისცემა. ეს ელემენტარული შეგლების საკითხია. აჰა, დათო აბულაძე, ქეთომ ქურდულად ქეთომ აგარი ყვავს. ქეთი მეზრიშვილი, სიცილის მაიკები. მაიკები, აი ხალხო, ტვინი როგორ ამაქვს გათიშული, თქვენ ვერ წარმოიდგენთ. სიცილის მაილების მაგივრად მაიკები მეთქი, აი მე ცოტათავა წავედი თან ჩამობნენ და ეხა და შუქის ანთებას აქ მირჩევნია, რომ გავთიშო ლაივი, თორე ისე მცხელა თან ეს ფანჯარა რომ დახურულია, ისე მცხელა რომ რა ვიცი. კარგად იყავით მეგობრებო, დიდ მადლობას მოგიხდით იმისათვის, რომ იყავით ჩემთან ერთად. თქვენი ძვირფასი დრო გაატარეთ ჩემთან ერთად. დარჩენი დღე მინდა რომ მშვიდობიანი დღე გისურვოთ. შეიძლება ვიღაცას კითხვა გაუშლეს, რომ რატო ჩაერთე ამ დროს ამ საათზე, იმიტომ რომ მიგვიანდება საღამოთი. ძალიან ძალიან მიგვიანდება და მაგიტო. ქალი კულინარიაზე და საყიდლებზე ლაპარაკობს სულ და ამას მოუნდა რაღაც რაღაცეებზე, ხო, აი მართალია. ქეთი მეზრიშვილი, კარგად ანუშკიო, კარგად ქეთი, გულები გამომიგზავნა და აი მეც გულები და თოვლს აბადროებით ჩემებო, მშვიდობიან საღამოს გისურვებთო, კარგად იყავთ. ყველას გემშვიდობებით მეგობრებო, დარჩენით მშვიდობიან დღეს გისურვებთ. კარგად იყავით, მაგრად იყავით, გაუფრთხილდეთ თავებს, გიყვარდეთ ერთმანეთი. აბა ჰედა, აბა ხო გაკოცეთ. ნახვამდე ის შევხვდებით. ხვალე? არ ვიცი, ნახოთ თუ ძალიან ისეთი გადაღლილი არ ვიყავი. ხოლე შეიძლება ისევ ჩავერთო ლაივში. მანამდე კი იმას ვიტყვი, რომ ჩემი კექსის ვიდეო დაიდება, ეს რეცეპტი კარგად დეტალებში მაქვს აღწერილი და დაიდება ხვალე დილით. კარგად იყავით, მაგარი იყავით, გაკოცეთ. აბა ჰედა, აბა ხო.